5 რჩევა უკეთესი ძილისთვის. პირველი, მოერიდე კოფეინს დაძინებამდე 8-10 საათით ადრე. თან გაითვალისწინ, რომ კოფეინი ყავის გარდა არის შავ და მწვანე ჩაიში, ზოგ გაზიან სასმელში, როგორიცაა კოკა-კოლა, შოკოლადში და კაკაოსგან დამზადებულ სხვა პროდუქტებში, დეკაბ სასმელებში და ზოგ მედიკამენტშიც კი. მეორე, გააგრილე საძინებელი. ჩასაძინებლად სხეულის შიდა ტემპერატურა ბუნებრივად მცირდება, მაგრამ საძინებელი თუ ზედმეტად ცხელია, ეს პროცესი ნელდება და ძილის ხარისხიც უარესდება. იდეალური ტემპერატურა ყველასთვის ინდივიდუალურია, მაგრამ კვლევების მიხედვით ის სადღაც 16-დან 25 გრადუსამდეა. მესამე, ძილის წინ ნუ დალევ ალკოჰოლს. ბევრს გონია, რომ რადგან ალკოჰოლს ტვინზე სედაციური ეფექტი აქვს და ადუნებს, ის ძილშიც დაეხმარება. თუმცა მეცნიერება გვაჩვენებს, რომ ღამე მიღებული ალკოჰოლის მცირე დოზაც კი ამცირებს ძილის ხარისხს. მეოთხე, მაქსიმალურად ჩააბნელე საძინებელი. ძილის ხარისხი დიდწილად დამოკიდებულია ჰორმონ მელატონინზე, რომლის გამოყოფაც სინათლის მატებასთან ერთად მცირდება. შესაბამისად, რაც უფრო ბნელია გარემო, ძილის ხარისხიც უმჯობესდება. ამისთვის შეგიძლია გამოიყენო დამაბნელებელი ფარდები ან საძილე ნიღაბი. ასევე დაძინებამდე 1 საათით ადრე მოერიდე კაშკაშა ვერტიკალურ ჭერის შუქს და გამოიყენე უფრო დაბალი ინტენსივობის განათება, როგორიცაა ლამპები. მეხუთე, მოერიდე ხმაურს. ხმისადმი სენსიტიურობა ყველა სხვადასხვა აქვს, მაგრამ ძილის დროს, იმის და მიუხედავად გეღვიძება თუ არა, ხმამაღალი და მკვეთრი ხმები ტვინზე და ძილის ხარისხზე მაინც მოქმედებს. თუ გიყვარს სრული სიჩუმე და ამის საშუალებას გარემო არ გაძლევს, შეგიძლია გამოიყენო ყურის საცობები. ან თუ ვინმეს ურჩევნია ჩუმი და კონსტანტური ხმები, შეგიძლია საძინებელში შექმნა ეგრეთ წოდებული თეთრი ხმაური, მაგალითად კონდიციონერით ან ვენტილატორით.